ყველაფერი დაიწყო მარტის თვეში, წინა წლის, მაშინ როდესაც ზემფირა ეწვია საქართველოს. MS Events-მა ზემფირას კონცერტის ორგანიზება გააკეთა, უფრო კონკრეტულად კი მაკო საბანაძე, რომელიც ახლა გენერალური დირექტორი ამ კომპანიის. Მაშინ ტურ მენეჯერი იყო კირილ ჰიმიჩევი, ზემფირას ლაივ კონცერტის გენერალური დირექტორი, მაკოს და კირილის ურთიერთობის სწორედ აქედან დაიწყო ზემფირას კონცერტიდან. შემდეგ როგორც თუმართ მოყარენი ვართ ქართველები, ალბათ ძალიან კარგად იცით, ბაკომ ჩამოიყვანა მცხეთის დასათვალიერებლად კირილი და იმდენად აღფრთოვანდა იგი, რომ გადაწყვიტა, რომ სწორედ მუსიკალური საერთაშორისო ფესტივალი უნდა გამართულიყო აქ. მშვენიერი ადგილია, ახალი ლოკაცია, სხვა ფესტივალებისგან განსხვავებით ჩემის აზრით და იმაც ვიტყობთ, რომ ფესტივალი მართალია პირველად იმართება, მაგრამ აუცილებლად ტრადიციული გახდება. უშინდელმა დღემ ყოველგვარ მოვლენას გადააჭარბა, ანუ 22-მა ივნისმა, მაშინ როდესაც, რა თქმა უნდა, როგორც უცხოელი, ასევე ქართველი გამოსვლელები სტუმრობდნენ თეატრის მიმდებარე ტერიტორიას, იმდენად დიდი იყო მოთხოვნა და ინტერესი მსმენელის, რომ როგორც არ უნდა იყოს დღევანდელი დღე, ბუნებრივია მომდევნო წელს ისე ვარ შეხვდებით. ყველა ორგანიზატორი ფიქრობს, რომ სწორედ თბილისსა და ბათუმში უნდა მოეწყოს რაიმე განსაკუთრებული, ნუ სეზონიდან გამომდინარე და ისედაც ალბათ ყველაზე მარტივია თქვა თბილისში ჩატარება. ნუ ორგანიზება ძალიან რთულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბევრად უფრო ხელმისაწვდომია მსმენელისთვის, ვისაც ზუსტად უფენი არის განკუთვნილი აი ესეთი იაცის თქვეშ გასამართი კონცერტი, მაგრამ სიმართლე გითხრა, ცხეთავაც მშვენივრად მოიყვანე მსმენელია, რო არ არის შორს. Და განსხვავებული ლოკაცია და ალბათ რაღაცა ის განსაკუთრებულ სიახლესაც ეძებს მსმენელს. საინტერესო და სასიამოვნო ადამიანების ნახვის საშუალება მომეცა გუშინო, სწორედ ამის გამო შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ფესტივალი შედგა. ხალისეობის შესახებ, მონაწილეობის ან ამ კონცერტში, ან კონფესტივალის ორგანიზებაში გავიდე ამ ყველაფრის შესახებ უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში იყო შეკრება სტუდენტებთან, რომლებსაც ანუ აინტერესებდათ, ანუ თუ დაინტერესებულები იყვნენ პირები მიეღოთ ამ ფესტივალში თავიანთი წვლილი შეეტანათ, რაღაც სამუშაო სიმბოლურად ემუშავათ და დახმარებოდნენ ორგანიზატორებს, რომ ყველაფერი კარგად გამოსულიყო. ანუ გამოვთქვი რაღაც სურვილი, მეც მინდოდა ამ ფესტივალს დავსწრებოდი და რაღაც ჩემი პატარა წვლილი შემეტანა, დავხმარებოდი რაღაც თუნდაც ან სამაჯურების დამაგრებაში, რაღაც რეგისტრაციის გატარებაში და ავი კმაყოფილი ვარ და ანუ არის რაღაც ჯგუფები, რომლებიც ანუ ჩემთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი არის მათი მოსმენა და დღეს ეს ერთი ჯგუფი არის სენსეი, რომელიც ანუ სოდა საღამოსკენ გამოდის და რავი დიდის რა ქვია დიდი მოლოდინი მაქვს ამ ჯგუფის. ალბათ უფრო მომიტოვის გამოდის. და რა ზეც ხათო ცხეთაში ჩატარებს? რავი გიშნებს რა, ძალიან კარგი. ძალიან ჩვეულებრივია, ძალიან მარტივია და ძალიან კარგია, მომეწონა გიშნებს რა. Okay. Da garemot smoktsom sabot. Ki, zangaya. Thank you.
It's gone, but you're willing to kill.